რომ ჩვენი პარტია არის პროგრესზე, თანამედროვეობაზე და განვითარებაზე ორიენტირებული პარტია. Прогрессия და თანამედროვეობა ეს არის აბსტრაქტული ცნებები, გამოიხატება კონკრეტულ საკითხებში, კონკრეტულ პროცედურებში და ჩვენთვის ეს ტექნოლოგია, რომელსაც უკვე მეორე ჯერ ვიყენებთ ყრილობის დროს, ამ ეს საარჩევნო ტექნოლოგია არის ძალიან ეფექტური, ძალიან თანამედროვე, პროგრესული. Დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ყრილობის დროს ოპერატიულად სწრაფად ხმების დაცვას, გამჭვირვალობას ხმების და ამ სწორედ ამას უზრუნველყოფს ეს სისტემა. Ჩვენ მადლიერი ვართ ჩვენი პარტნიორების D-Line პროექტის, რომელიც უკვე მეორე ყრილობაა ჩვენს გვერდით დგას. ვიყენებთ ამ ტექნოლოგიას, რომელსაც არ ძალიან კარგი შედეგები, უმთავრესად კი ძალიან სწრაფად იცვლება ხმები, ძალიან სწრაფად ვასწავლებთ ჩვენ დელეგატებს შედეგებს, არჩევნების შედეგებს. Да имеди макс რომ კიდევ უფრო განვითარდებით და კიდევ უფრო მეტი პროგრესი გვექნება სამომავლოდ ჩვენს ყრილობაში. You need to educate the actual voters. საჭიროა მომწერულთა ინფორმირება, რათა მათ გაიაზრონ სხვაობა არსებულ და ახალ საარჩევნო სისტემას შორის. ახალ სისტემასთან გაცნობის პროცესი იქნება ეტაპობრივი და საინტერესო მომწერლებისთვისაც კი, რადგან ეს მათ მეტ კომფორტს შეუქმნის. ეს სიახლე გარკვეულ მოლოდინს გააჩენს. ამიტომ მნიშვნელოვანია მომწერლის დარწმუნება პროცესის სიმარტივესა და ეფექტურობაში. ჩვენ ჩავატარეთ სასწავლო პროცესი, რომელიც გულისხმობდა იმიტირებულ არჩევნებს. ეს არის ჩვენი მეთოდოლოგიით ჩატარებული რესპუბლიკური პარტიის მეორე შიდა არჩევნები. ეს ყველაფერი იმისთვის კეთდება, რომ ამომრჩეველმა საარჩევნო უბანზე თავი იგრძნოს კომფორტულად და დარწმუნებული იყოს მისი არჩევანის დასრულებაში. This is the second election. So what should happen is the people should be far more comfortable and they should be able to make the marks probably more consistently. საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს ელექტრონული ხმის დამხმარე მანქანების მეშვეობით. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ აღნიშნული ტექნოლოგია, რაც შეიძლება უფრო მეტად გავავრცელოთ საქართველოში, აღნიშნული ტექნოლოგიით ისარგებლონ როგორც სხვა პარტიებმა, ასევე რასავარია ეროვნულ დონეზე ჩვენი არჩევნები უახლოეს მომავალში გაიმართოს სწორედ ტექნოლოგიური პროცესების გამოყენებით, ახალი ტექნიკის გამოყენებით. იმისთვის, რათა უფრო დავაჩქაროთ საარჩევნო პროცედურები, იმისთვის, რათა უფრო გამჭვირვალე და ეფექტიანი გავხარდოთ საარჩევნო პროცესის მთლიანობაში. პირველ რიგში არჩევის სამართლიანი წესი და განსაკუთრებით ახალ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული, ეს ალბათ პირველია პარტიის წარმატებებისთვის და აქამდე მესმოდა ამის შესახებ და ქვეყნის გარეთ თუ მინახავს ასეთი რამ, ჩვენ ხედავთ, რომ ეს თავისუფლად შესაძლებელია ქვეყნის მასშტაბით ეროვნული არჩევნების სხვადასხვა დონეზე, რატომაც არ მედარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ხვალინდელი დღე წავა სწორედ ამ მიმართულებით. ტექნოლოგიის გამოყენების ყველაზე დიდი უპირატესობა არის, რომ ის გვთავაზობს სიზუსტესა და გამჭვირვალობას. საარჩევნო პროცესის ყველა ეტაპი თავიდან ბოლომდე სრულყოფილია და ის გვაძლევს არჩევნების ძალიან სწრაფ შედეგს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რესპუბლიკური პარტია ნერგავს ცხოვრებაში არამხოლოდ შიდაპარტიულ დემოკრატიას უფლებების თვალსაზრისით, არამედ იყენებს ახალ ტექნოლოგიებს იმისათვის, რომ არჩევნები იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, მაქსიმალურად ფარული და ტექნოლოგიებმა შესაძლებლობა მოგცეს, რომ მზარდი პარტიის პირობებში, როდესაც დელეგატების რაოდენობა იზრდება, როდესაც ასარჩევია 25 კომიტეტის წევრი, კანდიდატები ხშირად არიან ორჯერ და მეტი, აი ამ ყველაფრის ადეკვატური ორგანიზებისთვის ჩვენ ვიყენებთ ტექნოლოგიას, რომელიც უკვე მეორედ ხდება ჩვენ სინამდვილეში, ჩვენი კანადელი კოლეგები გვეხმარებიან ამაში და მე მგონი დროა უკვე ვიფიქროთ ამ ტექნოლოგიის დანერგვაზე უფრო ფართოდ და ზოგადად ქვეყნის არჩევნებში, საარჩევნო ინდუსტრიაში უფრო მეტად გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობები. Мы вон ყველა ვწუნდებით, რომ ეს არის გაცილებით სწრაფი, გაცილებით სანდო და გაცილებით მოხერხებული იმისთვის, რომ ყველამ ჩვენი როლი სწორად და კარგად შევასრულოს.